ალბათ მაინც უნდა გავიხსენოთ ის მემკვიდრეობა, რაც გვერდგო ჩვენ მოქალაქეთა კავშირისა და ნაციონალური მოძრაობის მართველობიდან, მრავალწლიანი მართველობიდან, ზირთად ერთი და იგივე ადამიანების მართველობის პერიოდიდან. 2012 წლის ოქტომბერში არჩეულ ხელისუფლებას, საარჩევნო თემატიკასთან დაკავშირებით, საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. ჩვენ გვერდგო შერეული სისტემა, საიდანაც პარლამენტის ერთ ნაწილს პროპორციული სისტემით ირჩევს სამომრჩეველი, ხოლო მეორე ნაწილს მაჟორიტარული სისტემით 30%-იანი ბარიერით, ანუ უბარიერო პირობებში სამომრჩეველი ირჩევს. პირველ ადგილზე გასული ადამიანი ავტომატურად ხდებოდა დეპუტატი. თუ თავიდან შევარდნაძის დროს პროპორცია იყო 2:1-ზე, პროპორციული სიით ირჩეოდა 2/3 დეპუტატების და 1/3 ირჩეოდა მაჟორიტარული სისტემით. ნაციონალური მოძრაობის შესწორება მუშტით გატანილი შეთანხმების დარღვევით გატანილი ცვლილების შედეგად ჩვენ მივიღეთ პროპორციების ცვლილება 73 სიით, 77 სიით, 73 მაჟორიტარული ოლქი. პრაქტიკულად გათანაბრება სიით და ერთმანდატიან ოლქებში არჩეული დეპუტატების რაოდენობით. ძალიან მოირგო მაშინ ნაციონალურმა მოძრაობამ თავის თავზე გაყალბებული საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ, გასაყალბებელი საპარლამენტო არჩევნების მოლოდინში და მომზადების პროცესში 2008 წლის გაზაფხულზე საარჩევნო სისტემა ხმების უპირატესობა გამოიყენა მაშინდელი მოწვევის პარლამენტში. მხოლოდ 2010 წელს ერთადერთი მერი გაიმეტა პირდაპირ ასარჩევად, თბილისის მერი 2006 წელს არ გაიმეტა და ყველა დანარჩენი მერი გამგებელი პირდაპირ არ ირჩეოდა. დიდი ხნის განმავლობაში საერთოდ ინიშნებოდა. ეს მემკვიდრეობაც გვახსოვს მოქალაქეთა კავშირის და განსაკუთრებით გაუკუღმართებული ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს. ერთი და იგივე ადამიანების მონაწილეობით ამასაც უნდა ვივიწყოთ. ამიტომ საარჩევნო სისტემასთან მიმართებაში შევარდნაძე სააკაშვილის ხელისუფლება რაღაცა ერთიანი მიდგომებით გამოირჩეოდა. თურმე სხვაობა იყო შევარდნაძის უვარგისი სისტემის კიდევ უფრო გაუარესებით სააკაშვილის დროს. რა მოახერხეთ ჩვენ? მერები და გამგებლები ირჩევა პირდაპირ ყველგან. ირჩევა 50%-იანი ბარიერით და დაახლოებით 1/3 2014 წელს არჩეული მერების გამგებლების მეორე ტურით არიან არჩეულები, ანუ ამომრჩეველთა აბსოლუტური უმრავლესობის მანდატის მფლობელები არიან. ძალიან დიდხანს ვცდილობდით ოპოზიციური პარტიები ნაციონალური მოძრაობის დაყოლიებას, რომ 50%-იანი, 40%-იანი მაინც ბარიერი დაწესებულიყო და ვარ მივიღეთ. 30%-იანი ბარიერი, ეს არის უბარიერო სისტემა. ჩვენ თვითმართველობის არჩევნების შემდეგ უკვე არსებული საარჩევნო სისტემის მორიგი ნაბიჯები გადავდგეთ გაუმჯობესებისკენ. ჩვენ შემოგვაქვს 50%-იანი ბარიერი, ძალიან ბევრი მეორე ტური იქნება, ძალიან ბევრი. სტატისტიკა ამას ადასტურებს, თვითმართველობის არჩევნების შედეგებიც ამას ადასტურებს. და ასეთ ვითარებაში ბუნებრივია ნებისმიერ კანდიდატს პირველ ან მეორე ტურში არჩევნებში მონაწილეთა უმრავლესობის ხმები დაჭირდება და არა ფარდობითი უმრავლესობა, სხვაზე მეტი მივიღე. მონაწილეთა აბსოლუტური უმრავლესობის ხმები დაჭირდება, 9/10 მეტი დაჭირდება და იქნება ამომრჩევლის მიერ არჩეული დეპუტატი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც მერების და გამგებლების შემთხვევაში არის 50%-იანი ბარიერი, ასევე მაჟორიტარი დეპუტატები არჩეული იქნებიან 50%-იანი ბარიერით, ანუ არჩევნებში მონაწილეთა უმრავლესობით, აბსოლუტური უმრავლესობით, ასე ქვია, პირველ ან მეორე ტურში.
მე მესმის რომ ნაციონალურ მოძრაობას მეორე არჩევანი არ აქვს და ნაციონალური მოძრაობისთვის 50%-იანი ბარიერის დაწესება მაინდამაინც მნიშვნელოვანი რამ შეიძლება ერთი ორი გამონაკლისის გარდა არ არის. იმიტომ რამდენ ხმასაც მიიღებს პირველ ტურში ლეპენი ვითხართ. იმდენივეს მიიღებთ მეორე ტურში. რაც უნდა წარმატებული ქონდეთ პირველ ტურში შედეგები, აი ფრანგი ულტრამემარჯვენეების შედეგების შესაბამისად, გინდა მამია ლეპენის, გინდა შვილი ლეპენის ვითარებაში, კეთ პოლიტიკური კეთრავანები ხართ. მიიღებთ იმდენივე ხმას და იმ დაბალ პროცენტს უკვე მეორე ტურში. ასე ხდება, იმდო ყველა თქვენ წინააღმდეგ ერთიანდება. ამიტომ თქვენთვის 50%-იანი ბარიერი არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, პირიქით მამხილებელია, რომ მეორე ტურში გასული თუ ასეთი იქნება ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი, დარჩება ძალიან მაღალი ალბათობით, ძალიან დაბალი პროცენტის მიმღები. ასე ხო მოხდა? თბილისის მერის არჩევნების დროს მეორე ტურში გაიხსენეთ რამდენი მიიღეთ? 46% პირველ ტურში ნარმანიას, 3/4 მეორე ტურში ნარმანიას. ეს შედეგებია, ვერ იმატებთ. არა გაქვთ მეორე არჩევანი, მაგრამ თქვენს გარდა არსებობს სხვა ოპოზიციური პარტიები და მათ ინტერესებში პარლამენტში წარმოდგენილი იქნება თუ საკრებულოებში წარმოდგენილი რეალური პოლიტიკური სპექტრი ქვეყანაში, მემარჯვენე თუ მემარცხენე, პროდასავლური თუ არც თუ მთლად. ბუნებრივია, მათი კონკურენტუნარიანი კანდიდატების პირობებში მათთვის მეორე ტურს და 50%-იან ბარიერს აქვს მნიშვნელობა. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ გათანაბრება მოხდა ოლქების, საკონსტიტუციო სასამართლომ დაგვიწესა კიდევ უფრო მკაცრი ჩარჩოები, ვიდრე ვენეციის კომისიის რეკომენდაციებია. ჩვენ ჩავედით ამ კაც ჩარჩოებში. თქვენ მე ვერ დამისახელებთ რომელიმე დემოკრატიულ ქვეყანას და მით უმეტეს ქვეყანათა ერთობლიობას, სადაც მუნიციპალურ საზღვრებს ემთხვევა ნაციონალური არჩევნებში ასარჩევი ოლქის საზღვრები. თქვენ რა გინდათ ვითხრათ ახლა, რომ ნებავთ ჰოლანდიაში და ნებავთ გერმანიაში და ნებავთ საფრანგეთში და ნებავთ ბრიტანეთში მუნიციპალური საზღვრები და პარლამენტში ასარჩევი მაჟორიტარული ოლქის საზღვრები სადმე ერთმანეთს ემთხვევა? უნებრივი არა. თანაზომადობა არის, ამომრჩეველთა რაოდენობა უნდა იყოს 100 და გადახრა არის 10 მაქსიმუმ 15%. ჩვენ შევასრულეთ ეს რეკომენდაცია, თქვენ არასრულებდით ამ რეკომენდაციებს არც მოქალაქეთა კავშირით ქვეყნის ხელმძღვანელობის დროს და ვინც უფრო ახალგაზრდები ხართ, არც ნაციონალური მოძრაობის ქვეყნის ხელისუფლების ქვეყანაში ხელისუფლების დროს. ამიტომ აი ეს მემკვიდრეობითობა რაც მივიღეთ იმასთან შედარებით, როგორც თვითმმართველობის დონეზე, ისე საპარლამენტო დონეზე, ჩვენ სერიოზული გარღვევა გვაქვს და ეს არ არის ბოლო წერტილი. ჩვენ უყურებთ ამას ერთიან კონტექსტში. ჩვენ რესპუბლიკელებმა ვთქვით და 20 წელი ამას ვამბობთ. ამას ამბობს კონსერვატორები, ამას ამბობს ფორუმი, ბევრი წელია, რომ რეგიონულ პროპორციული სისტემა მიგვაჩნია ოპტიმალურ სისტემად. თქვენ კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდით ამ სისტემას. ჩვენი ბოლო და რეალური შემოთავაზება რვიანის იყო ნაწილი რეგიონულ პროპორციული სისტემით და ნაწილი 50%-იანი ბარიერით ერთმანდატიანი ოლქებს. ეს შემოგთავაზეთ. თქვენ ეს არ მიიღეთ და უბარიერო 50%-იანი სისტემაზე მოაწერიეთ ამა თუ იმ პარტიას ხელი. მოგიწერეს ხელი, მარტო თქვენი ბრალი ხო არ არის, ვინც მაშინ რვიანიდან წავიდა და შესაბამისად ქართულ პოლიტიკაში ძალიან დაზარალდა. იმიტომ 2011 წლის ოქტომბრიდან სრულიად სხვა ვითარება შეიქმნა ქვეყანაში, აპოლიტიკურ ასპარეზზე გაჩნდა ბიზინა ივანიშვილი და მერე უკვე თქვენთან მოსალაპარაკებელი საჭიროება, პირობები და არსურვილები არცერთი მხრიდან აღარ არისო და მივიღეთ ორპოლუსიანი პოლიტიკური სისტემა და ამ პოლიტიკურ სისტემაში ჩვენ თქვენ დაგამარცხეთ. ჩვენი ახლანდელი ამოცანა, რომ ის მეორე პოლუსი, ჩვენი პოლუსი, რომელიც თავიდანვე იყო მრავალპარტიული, მრავალპარტიულობის მთავარი საფუძველი გახდეს ქვეყანაში და შესაბამისად ჩვენ ახლა ამ პირობებში, შერეული სისტემის პირობებში, 50%-იანი ბარიერით, თანაზომადი ოლქებით მივიღებთ კარგ კანონს და ჩვენ მზად ვართ განვიხილოთ საკონსტიტუციო ცვლილებები.
დაასრულოს ჩაურთები. ინიციატივა არის თქვენი ინიციატივაც და მე ძალიან გამიკვირდება, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების დროს თუ პარლამენტის რომელიმე შემადგენელი უარს ითქვის, რომ 2016 წლის შემდგომი პარლამენტი აირჩიეს რეგიონულ პროპორციული სისტემით.